Ხიარულთა და საზრიანთა კლუბის ჩემპიონატის მეოთხედ ფინალში დამარცხებული გუნდების შეჯიბრში ჟიურის უმაღლესი შეფასება სტუდია თეთრ თოლიასთან არსებულმა გუნდმა ინტელიგენტი ყაჩაღებმა მიიღო. ისინი ტურნირის მთავარი პრიზის მცირე თასის მფლობელები გახდნენ. ინტელიგენტი ყაჩაღების მეტოქე მეშვიდე საჯარო სკოლის გუნდი ლესტერი იყო. ისინი მაყურებლის წინაშე ორი ნომინაციით, მისალმებითა და საშინაო დავალებით წარსდგნენ. Arachulabri tamashiqo madloba vaqtis qolasta zalyan did madlobas vote kalbaton Darajan Kheferidzes asati arachulabri gundis sheknistvis chven gamarjvebuli gundi vart inteligentebi qachaghebi da amashi qolaferši Darajan Kheferidzes skolia miutqis zalyan didi da madloba kalbaton Darajas chven gavimarjot da ravi zalyan gvikharia moqinagmde gundsats khonda zalyan bev ragats kargebi magram chven movigete da ravi zalyan mikharia da zalyan pozitivor da didi madloba Darajan mas rom azidi kargi bavshebi qavart მანსანკანის ხელმძღვანელის ედემ გაბელიას თქმით დამარცხებული გუნდების შეჯიბრი ტრადიციულ ხასიათს მიიღებს და ყოველ წელს გამართება. შეჯიბრის დასასრულ სცენაზე მანსანკანის ნაკრები გუნდი რაია გამოვიდა.